ბევრს საუბრობდი და მართლა არ არის საუბარი იმაზე, რომ ან ან შეგვეშინდა, არ არის ესე. აი, ცივით რომ საჯარო სექტორში გამოჩენა მეტმა როა თუ ჩამხარ, იგივე საფრთხის ისეთივე საფრთხის შემცველია, მაინც დავით ჩვენ მაინც თუ არ დაუკავშირდება ეს კონკრეტულ კაცს. Მე უბრალოდ ერთ რაღაცას ვიტყოდი კიდევ ის სხვა ქვეყნების მაგალითსაც მოვიშველიებ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნის კონტექსტი განსხვავდება სხვა ქვეყნების კონტექსტისაგან. Თუ ამერიკის გამოცდილებაზე ვისაუბრეთ 60-იან წლებში ამერიკაში, როგორც ეძახდნენ ეს გეი ლიბერაციის მოძრაობა გადაიკვეთა ძალიან ბევრ ჯგუფებთან სამოქალაქო უფლებებისთვის მებრძოლ ჯგუფების ასე მოძრაობასთან და მიიღო ძალიან დიდი მასშტაბები. ეს იყო ქალთა უფლებებისათვის მებრძოლები, ესენი იყვნენ ფემინისტები, ესენი იყვნენ რასიზმის წინააღმდეგ პაციფისტები, უამრავი რაღაც გადაიკვეთა და ეს იყო ერთიანი ძალიან ძლიერი ტალღა, რომელიც პრაქტიკულად ადგილი აღარ დაუტოვა და სივრცე აღარ დაუტოვა სახელმწიფოს იმისთვის, რომ უკან დაეხია, ვთქვათ, ან ეძალა და აი ამ ჯგუფზე. ევროპის გამოცდილება სრულიად სხვაგვარი არის ახლა, როგორც ამ გადმოსახედიდან ვუყურებ. ევროპაში მაგალითად გარდამტეხი მომენტი იყო 80-იან წლებში, მათ შორის ყველაზე ისეთი მაგალითი როა ჰოლანდია, რომელიც დღეს ითვლება, ასე ვთქვათ, პიონერად აი ამ სფეროში, სადაც ყველაზე უფრო დიდი ხნის ვთქვათ გამოცდილება არსებობს უფლება დაცვითი საქმიანობის შეიძლება ითქვას. 80-იან წლებში აი ამ გამოსვლას, ერთ-ერთ მორიგ გამოსვლას, უფლებებისათვის დაცვის გამოსვლას მოჰყვა ის, რომ ადამიანების ერთმა ჯგუფმა დაარბია უბრალოდ რაღაცები ესროლეს, პატარა შეხვალ-შემოხვალაც მოხდა. ეს ფაქტი იმდენად მიუღებელი აღმოჩნდა საზოგადოებისათვის, ის რომ მათ ქვეყანაში, მათ საზოგადოებაში ძალადობდნენ რომელღაც ჯგუფზე. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ერთ დღეს ჰოლანდიამ გაიღვიძა და სულ გახდა უცხოთ ჰომოფილი, მაინც დაპანდ. ადამიანებს ჰქონდათ ძალადობის მიმართ პროტესტის განცდა. ეს კიდევ ცალკეული ჯგუფების დევნას, ვთქვათ, დევნის ევროპული გამოცდილება სულ სხვაგვარი არის, თუ გავითვალისწინებთ ნაცისტური გერმანიის გამოცდილებას და სხვა რეალობა, სხვა რაღაცა მოიტანა იმ ქვეყანაში ამ ძალადობის ფაქტის დანახვა. ასეთი კათარზისი ჩვენთან ნამდვილად არ მომხდარა, თუმცა კი ბევრი ადამიანი, რომელიც მანამდე მეტმაყურებელად ასე ვთქვათ არ აღიარებდა, კი არა, სერიოზულად არ აღიქვა და მართლა აი ამ ძალადობის ფაქტებს, ბატონო? გავიზიანდა. ხო, გავიზიანდა კიდევაც და არ მოეწონა ეს ძალადობა, მაგრამ რამდენად ბუნდობით, არმენდობით ერთია, მაგრამ აი ზოგად სურათს თუ შევხედავთ, დაახლოებით ერთი თვის შემდეგ ჩატარებ გამოკითხვაში, რომელშიც NDI-ის გამოკითხვა გახლდათ, რომელშიც რამდენიმე კითხვა იყო 17 მაისთან დაკავშირებული. და ესეთი ცალ-ცალკე ბლოკებად დაშლილი კითხვები იყო, მაგალითად მიზეზის და მიუხედავ, ამართლებთ თუ არა 17 მაისს მომხდარ ძალადობას. ცალკე იყო ერთ ჯგუფში, ცალკე იყო მაგალითად, რომ ამართლებთ თუ არა იმას, რომ ამ ადამიანებმა, მაგალითად როგორც ჯგუფმა, მომინდომა აქციის გამართვა. და აღმოჩნდა, რომ სადღაც 52% ეთანხმებოდა ამ ძალადობას და საკმაოდ დიდი პროცენტი მაგალითად ვერ იძლეოდა ცალსახა პასუხს, ამაზე 16-17%. ვერ მოახერხა ღიად აზრის დაფიქსირება. ჩვენთვის ეს იყო იმის მაჩვენებელი, რომ 58% ჩვენ საზოგადოებაში არის ან კვლევილი, ან პოტენციური მხარდაჭერა. ან პოტენციური, ან პოტენციური მხარდაჭერა. იმიტომ რომ ის რაც მოხდა შარშან, თუნდაც ვაჩინაძის ქუჩაზე, ეს იყო შემთხვევითობა და წყება, რომ იქიდან ადამიანები ცოცხლები გამოვიდნენ. ეს იყო სრულიად ან მართლა შემთხვევითობებზე აწყობილი რაღაც. ის რომ ადამიანები ამას ამართლებენ,
ეს მართლა ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვართ მოძალადე საზოგადოებრივი და კათარზისზე ნამდვილად ვლაპარაკ. ჩვენ ვართ საზოგადოება, რომელშიც ვითომ ქალის კულტია და ამავდროულად ყოველდღე გვაყურებინებენ იმას, თუ როგორი სულელები ვართ, როგორი უტვინოები ვართ, როგორ ვიმსახურებთ მდგომარეობას, რაშიც ვიმყოფებით, ყოველდღიურად კლავენ, გვაუპატიურებენ, ძალადობენ ჩვენზე, მაგრამ დიდი ზარზე აღნიშნავთ ამის ფონზე ოჯახის დღეს, ღვთისმშობლის კვირეულს და ვიცახით, რომ ჩვენთან ჩვენს ქვეყანაში არის ქალის კულტურა.